კადრებიდან შეგიძლიათ ფილმი დაიტოვოთ? ძველი კადრებიდან დავიტოვებ ქეთევან ნატრიაშვილს და დავიტოვებ არა მოადგილეს, არამედ დეპარტამენტის ხელმძღვანელს, რომელსაც ვფიქრობ, რომ დავაწინაურებ და გახდება მოადგილე. მე ვფიქრობ, რომ დანარჩენი მოადგილეები ჩემ გუნდში ამ ეტაპზე არ დარჩებიან. არც ერთი მოადგილე არ გინდათ დანარჩენი? არა. მე კიდე რაღაც პოლიტიკური გადაწყვეტილება მქონდა, მაგრამ პრინციპი მენეჯერს მე არასდროს მე მგონი რომ თავს არ ვახვევ მე და ჩემს დანიშვნებს. ძალიან დიდი მადლობა ამისათვის. ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ იქ ისეთი რაოდენობის საქმეა დაგროვილი და ისეთი სპეციფიკის, რომ პოლიტიკური გადაწყვეტილებები გასაგებია, მაგრამ მარტო პროფესიონალების გარეშე თავს ალბათ ვერ გავართმევ. და კიდევ ერთი კრიტიკა გალე მივიღეთ გონია. მე მოადგილის პოლიტიკური დავალება მქონდა და როგორც ჩანს არ მოგინდა, არ გაქვთ სურვილი თქვენ რომ განიხილოთ არც ერთი ძველი კანდიდატი. კარგით, მე აბსოლუტურად მოგცემთ მაგის საშუალებას. ესე იყო ყველა მინისტრზე, მე მოადგილეების არჩევის საშუალება ყველას ესე ჰქონდათ. მე მქონდა რაღაც პოლიტიკური დატვირთვა, მაგრამ თავი შევიკავებდი ახლა რაღაც ესეთი პრინციპული პოზიცია გაქვთ თქვენ.